Takitrus შემდეგ კომენტარს აკეთებს გია ხევიაშვილი, რომელმაც ეროსი კიწმარიშვილი ცხედარი ერთ-ერთმა პირველმა ნახა. ხევიაშვილი აცხადებს, რომ თანაგუნდელთან სახლში პარტიის საქმეებზე სასაუბროდ მივიდა, როდესაც მანქანაში საჭის მხარეს ეროსი კიწმარიშვილი გარდაცვლილი დახვდა. კიწმარიშვილის პარტია ჩვენი საქართველოსის პირველი ნომერი, იმასაც ადასტურებს, რომ საარჩევნო შტაბში ბოლოს გარკვეული პრობლემები არსებობდა. Ვინ ძალიან ბევრ ვერსიაზე იყო თავიდან მუშაობა და თავისთავად ცხადია, ნუ გამოიკვეთა და ამ ვერსიაზე ჩამოყალიბდნენ და ამაზეც მიდის მუშაობა. რაც გარკვეულეს ტელევიზიის თემა რაღაც, მაგრამ მე ვნახე ოხშებაც. თქვენი პოვეთ მართალია, ანუ დაღუპული თქვენ ახეთ პირველად. რამდენიმე ადამიანმა ვნახეთ. ბევრი რაღაცა არის ასე, რომელსაც მე ხლა ამ ეტაპზე ალბათ გამოძიება ყველა ვერსიას განიხილავს და სამართალდამცავი ორგანოები ყველაფერს ამ კუთხით მუშაობენ. რაღაც გარკვეული იყო შეფერხებები, რომელიც ალბათ მოგვარებადი პრობლემები იყო. ვინც მისი მეგობრები, შტაბის წევრები, ვინც უშუალოდ ვიყავით ჩართული, მივიღეთ მონაწილეობა და თანამშრომლობდით პროკურატურასთან.